ვთქვათ, მოცემული მაქვს გამოსახულება 2x-1 ტოლი არის ფესვი 8x-x-დან, აი ესეთი რაღაც ის. ახლა ეს რომ ამოხსნა რა უნდა გავაკეთო? Ну, ცხადია, ბარემ აქეთ მაქვს უკვე კვადრატი და კვადრატული ფესვი უფრო სწორად და ორივე ავიყვან კვადრატში, ორივე მხარეს, ხო? მაშინ აქეთ მექნება სხვაობის კვადრატი და აქეთ ფესვი მოშორდება უბრალოდ გამოსახულებას. ახლა რომ დავწერ ამათ კვადრატებს, 2x-1 კვადრატში, ტოლია ფესვი 8x-დან კვადრატში. აი ამას რომ დავწერ. Და მივიღებ რას? მარცხნივ მივიღებ 4x²-4x+1. და მარჯვნივ მივიღებ 8x-x. ეხლა ეს გამოსახულება არის თუ არა ეკვივალენტური საწყისი გამოსახულების? სინამდვილეში არ არის. რატომ? იმიტომ რომ როცა კვადრატში აგუყავს გამოსახულება, რაღაცა ინფორმაციას გვარგავთ და კერძოდ რა ინფორმაციას. ხომ შეიძლება რომ აი თუ მარტო ამ გამოსახულებას უყურებ, რასაც მივიღებ, ხომ შეიძლება რომ სინამდვილეში 2x-1 ტოლი არის მინუს ფესვის 8x-x-დან. აი იქნება ეს ავიყვანე კვადრატში. იმიტომ რომ ესეც რომ ავიყვანო კვადრატში, მივიღებ ზუსტად ამ გამოსახულებას. იმიტომ რომ მარცხენა მხარე ერთი და იგივე ორივეგან და მარჯვნივ მაქვს რაღაცა, რაც უარყოფითი არის და კვადრატში რომ მოვა, მაინც დადებითი გახდება, ხო? ანუ მაინც 8x-x მომცემს. ამიტომ მე რომ ამ გამოსახულებას უყურებ, არ ვიცი სინამდვილეში ეს რისი კვადრატია. ამის თუ ამის. ამიტომ ამის ფესვებს რომ მივიღებ, ანუ ამონახსნები რომ ექნება ამ გამოსახულებას, უნდა შევამოწმო ორივე ამონახსნი, მუშაობს თუ არა აქ და აქ. და ახლა მოდი ნახოთ ამოხსნათ მართლაც და შევამოწმოთ ორივე პასუხი. Ну, პირველ რიგში 8 და -x-ი მაქვს მარჯვნივ და მაგათ გადავიტან, ანუ გამოვაკლებ 8-ს და დავუმატებ x-ს ორივე მხარეს, ესე იგი +x-ი და -8. მაშინ ქვემოთ მექნება 4x²-3x-7 და მარჯვნივ მექნება 0. ანუ ეს გამოსახულება უდრის 0-ს. ახლა მოდი კვადრატული განტოლებით გავაკეთებ ამას, ესე იგი x-ი უდრის -p, ანუ -3, ესე იგი 3 +- კვადრატული ფესვი 9 - 4 - -7, ანუ ესე იგი +4 - 7. ანუ 4ac და a არის 4 და c არის -7, ამიტომ დადებითი იქნება ეს. ეს გაყოფილი 2-ჯერ a-ზე, ანუ 2-ჯერ 4-ზე, ესე იგი აი ეს 8-ზე. ახლა, ნუ ეს რისი ტოლი არის? 4 - 4 - 7 არის 16 - 7. 16 - 7 რამდენია? 10 - 7 არის 70, 6 - 7 - 42, ესე იგი 112. 112 + 9 იქნება 121. ანუ აქ ეს არის სიმდვილეში ფესვი 121-დან, რაც ძალიან კარგია. იმიტომ რომ ესე იგი მქონია 3 + -11. იმიტომ რომ 11-ის კვადრატი 121. და ეს გაყოფილი 8-ზე. ანუ ორი ამონახსნი აქვს. x-ი შეიძლება იყოს, ესე იგი x-ი შეიძლება იყოს ტოლი 3 + 11 ვერსია თუ განვიხილავ, ექნება 14 - 18. ან x-ი შეიძლება ტოლი იყოს რის? სამს რომ გამოვაკლოთ 11 არის -8, გაყოფილი 8-ზე იქნება -1. ახლა მოდი შევამოწმოთ ორივე გამოსახულება. მოდი ჩავსვათ -1, აი აქ და ნახოთ რას მივიღებთ. თუ ჩავსვი აქ -1, მექნება 2 გამრავლებული -1-ზე. ამას -1 ტოლი არის ფესვის 8x -1-დან. ახლა ეს რას უდრის? 2-ჯერ -1 არის -2, -2-1 არის -3 და აქეთ ამ ხარეს მექნება ფესვი 9-დან, რაც არის 3, იმიტომ რომ ეს არის დადებითი ფესვი. თავიდანვე დადებითი ფესვი მაქვს მოცემული აქ. ესე იგი, გამოდის რომ -1 თუ ჩავსვამ, ვერ მივიღებ აქ სწორ იგივეობას. -3 უდრის 3-ს მივიღებ. ამიტომ გამოდის რომ -1 უნდა იყოს წესით ამისი ამონახსნი და მოდი შევამოწმოთ ეგეც. თუ ჩავსვამ აქ -1, მექნება 2-ჯერ -1 -1 ტოლი არის მინუს ფესვის 8x -1-დან. და ეს მართლაც ჩანს რომ სწორი უნდა იყოს, იმიტომ რომ აქ მექნება ისა -3. აქეთ მექნება -ფესვი 9-დან, ანუ -3. ესე იგი, გამოდის რომ აი ეს ვარიანტი არის მართლაც აი ამ განტოლების ამონახსნი და მაშინ ლოგიკურია რომ 8 კერძოდ 14 - 18 უნდა იყოს ჩვენი საწყისი განტოლების ამონახსნი. მაგის შემოწმება უკვე თქვენ შეგიძლიათ.